სხვა და მე გეუბნებით 2012 წლიდან დღემდე 141%-ით არის ინვესტიციები გაზრდილი, ეს არის დაახლოებით 800 მილიონი. როდესაც გაჩერებულ ბათუმზე საუბრობენ, მე ძალიან მთხოვ ოპონენტებს, როგორც ახლა მე ციფრები დავასახელე კონკრეტული საქსტატის, დაასახელონ ციფრები და რა ის რომ ვარშალომიზე რაღაცას იტყვის. ვარშალომიზე ბევრ რაღაცას იტყვის, თუმცა მონაცემები და საქსტატი არის სხვა. ხოლო ნაციონალურ მოძრაობას მინდა უთხრა, ახლა ვინ არის რა რეიტინგები, ამას ჩვენ დავინახავთ, რომ ოქტომბერს მე ვარწმუნებ ნაციონალურ მოძრაობას, რომ ისინი სასტიკად დამარცხდებიან ამარჩევნებში და ეს არჩევნები იქნება მათი ბოლო, ასე ვთქვათ, გუშინ მე ამაში ამფრის განმავლობაში რაც მოგეცათ საშუალება ჩვენ დიახ მაყურებელთათვის გესაუბრათ, ამტკიცებდით რომ